Tardabnis rayonis sopel femutelechi mtskhorobi 12 suliani ojakhi dakhmarebas etkhos qerzo ipotekuri sasxis pirobebis ertjera da darghovis gamo aghmasrulobeltan ertat misulma politsiam 12 suliani ojakhi mtsiretslovan bavshobtan ertat 15 dekembers sakhlidan ramoasakhla zamtarshi usakhtaro darchenilebi mezoblebma sheipares. Ესახლი ცოტახნის წინ მარინა ლალიაშვილს ეკუთვნოდა. მეუღლისთვის გადაუდებელი ოპერაციის გასაკეთებლად მარინამ სახლი $12,000 სანაცვლოდ იპოთეკი დატვირთა. უკიდურესად მძიმე სოციალური ფონის გამო ლალიაშვილებმა მევალისთვის თანხის გადახდა ვერ შეძლეს. მევახშემ ოჯახს საცხოვრებელი ადგილი პოლიციის მეშვეობით დააცლევინა. ჩეზარი კახნიშვილის გამოვართ, აი ესე რომ გამოყარა გარეთ. ოთხი შვილი მყავს, 12 სული, ჩემი მაზლი დაღუპულია, იმოსობული დარჩა ბავშვი. Ესე თოლში დავჭით იმ საღამოს ღამე შეგვიფარა მეზობელმა მთელი ორი კვირა მეზობელთან ვიყავით ვეში ესე გვეყარა ხა მეზობლის სახლებში შევიტანეთ იმის მე უკავშირდებოდით არაფერს არ გვისმენ და არაფერი ოპერაციის წინ გამომართვი ოპერაცია მესმინდო და ჩემშვისაც მინდოდა და ამერში წავიდა ეს ფური სანამ შემეძლო უხდიდი და მე ერთით როგორ შევძელი აი ეგრე გავიკეთა უსახლკაროს დარჩენილებს ზამთრის გატარება მეზობლებთან მოუხდათ. ახლა კი 12 სულიანი ოჯახი ნათესავის სახლშია შესახლებული. სახლს არც ფანჯარა აქვს და არც სახურავი. ზამთრის პერიოდი იყო წამოვიყვანეს სახლში, რაჩენთან რომ უსახლკაროთ იყვნენ დარჩენილები. შემეწონენ წამოვიყვანეს და ზამთრის პერიოდი გაატარეს ჩემთან და სახლში. ცოტა რომ თოვლიც გადაიღო და აქ შემოვედი და აქ უარესი ჩამოდის წყალი. მე როგორც გარეთვის სახლს ეწვიმს, აი სინკაჯა სინკარიშო და შუგუბები იდგა. ლალიაშვილების განცხადებით ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს დახმარების თხოვნით. გამგეობაში კი უთხრეს, რომ პრობლემა მათ არ ეხებათ. გაუსაძლის პირობებში მცხოვრები 12 სულიანი ოჯახი ზამთრის მოსვლას შიშით ელოდება.